საზღვართან ახლოს მდებარე სოფელში ახალგახაჩი დღეს ბიბლიოთეკა გაიხსნა სამოქალაქო აქტივიზმის ფარგლებში და ღონისძიების ერთ-ერთი ორგანიზატორი სამოქალაქო აქტივისტი ირაკლი ჯიქია დღეს ჩვენი სტუმარი. ირაკლი შეგიძლია მოძრავდე ჩვენთან თემის შესახებ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და პირველივე კითხვა მინდა დაგისვათ რატომ საზღვისპირა რეგიონში, რატომ საზღვართან ახლოს ბიბლიოთეკა, რამ გადაგაწყვეტინეთ აი იყო თქვენი თავარი მოტივი იმისთვის რომ შევიქმნათ ეს კარგი საქმე ბიბლიოთეკა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მეც მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის და იმისთვის რომ დღეს მიიწევს აქ ამ თემაზე საუბარი. გამომდინარე იმ ფაქტიდან რომ ძალიან ახლო ურთიერთობა მოქვს ამ სოფელთან, პლუს ეს არის სოფელი რომელიც როგორც აღნიშნეთ საზღვართან მდებარეობს ახლოს და საჭიროება იმისა რომ ამ სოფელში ყოფილიყო ბიბლიოთეკა, ნუ ზოგადად არის იმის საჭიროება რომ ყველა სოფელში არსებობდეს ბიბლიოთეკა, მაგრამ ეს ხო კიდევ ერთი ნიშა რატომაც გადავწყვეტეთ რომ გაგვეხსნა ამ სოფელში ეს ბიბლიოთეკა. გარდა ამისა მე მაქვს აქტიური ურთიერთობა და კავშირი ამ სოფელთან და პლუს ახალგაზრდების ინიციატივით და მათი მხარშიდგომით განხორციელდა ეს ყველაფერი ისე როგორც ქონდა დაგეგმილი. ირაკლი, როგორც ვთქვით, ეს არის თქვენი ინიციატივა და სამოქალაქო აქტივიზმის ფარგლებში მოხდა ეს ყველაფერი, რაღაც განსაკუთრებული მხარდაჭერა ამ პროცესში, როგორც ვთქვით, არ გაქვთ. Ну, идея იყო ასეთი, რომ გაგვეხსნა ბიბლიოთეკა და როგორც კი, ანუ თმთლად ბედის ამარაც არ აღმოჩდით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, თვითონ ბიბლიოთეკას ვინც ხელმძღვანელობდა, აკაკი წერტილის სახელობის ბიბლიოთეკის დირექტორმა გამოჩინა ინიციატივა, რომ დაგხმარებოდა ამ კუთხით და ის ავეჯი და წიგნათ ფონდი, რომელიც გარკვეული რაოდენობა გვჭირდებოდა, გადმოგცეს საჩუქრად, მაგრამ ამ პროცესებში ძალიან აქტიურად იყო ასევე ჩართული სოფლის მოსახლეობა და ის ახალგაზრდები, ვისთანაც ვიწესებთ. აი, მე და რამდენად იყო გამოხმაურება, რამდენად იყო იმის სურვილი, რომ წიგნები გადაეცათ ბიბლიოთეკისთვის ადგილობრივ მოსახლეობას ან სხვა რეგიონებიდან თუ გამოგეხმაურათ ვინმე, ვისაც ჰქონდა სურვილი წიგნების სხვა რეგიონებიდან ჯერჯერობით არა, თუმცა ახალ ზუგდიდში საკმაოდ კარგად მოხდა ეს ყველაფერი. გამომდინარე იქიდან რომ უკვე 1000-ზე მეტი წიგნი გვაქვს წიგნათ ფონდში და გახსნის ცერემონიალთან დაკავშირებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ კიდევ გაჩუქა 1000-ზე მეტი ახალი წიგნი და შეავსა ჩვენ წიგნათ ფონდი ამ კუთხით. ამდენად შეგვიძლია ჩვენ და ჩვენს მაყურებელს ჩაერთოს ამ პროცესში, არის თუ რა თქვა ადგილი სადაც შეგვიძლია წიგნები გამოვაგზავნოთ ან თქვენ მოგაწოდოთ მანამ სანამ ხართ ჩვენი ქალაქის სტუმარი. ჰეშტეგი სახელითაც დიდი სიამოვნები ჩვენი ლიტერატურის რუბრიკის ფარგლებში შეგვიძლია წიგნები გადმოგცეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის. სამწუხაროდ მე ხვალ მივდივარ ზუგდიდში, თუმცა თუ იქნა ამის საშუალება და შესაძლებლობა რომ გამოგზავნილ იქნეს ზუგდიდში წიგნები, მე დიდი სიამოვნებით დავხვდები და ახალკახეთის მოსახლეობის სახელით და ახალგაზრდების სახელით განსაკუთრებით გეტყვით ძალიან დიდ მადლობას. საინტერესოა ჩვენ საზღვისპირა რეგიონი ვახსენეთ და საინტერესოა რამდენად მნიშვნელოვანია საზღვისპირა რეგიონში ზოგადად ბიბლიოთეკა ტექების არსებობა და ზოგადად საგანმანათლებლო ცენტრების არსებობა. ალბათ ამ თემაზე ვისაუბროთ ძალიან კარგი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან რომ ეს არის ალბათ არის საზღვის იქეთ ამ ხრიდან გადმოსვლის ფაქტები ეს ბიბლიოთეკაში ან სხვა დაწესებულებებში, მაგრამ როგორც ვიცი ძალიან ჭირს. კი, ზუგდიდში გვაქვს უნივერსიტეტი, შეთამესხია სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტი, სადაც სწავლობს ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც უწევს გადმოსვლა. ამდენად ეს ტენდენცია საკმაოდ ინტენსიური არის, პლუს მიმდინარეობს ისეთი იქმედნობიჯები, რომელიც არის ორიენტირებული იმაზე, რომ ახალგაზრდები განსაკუთრებით მე აქცენტი მაქვს ახალგაზრდების მხრივ გაკეთებული, გადმოვიდნენ და მათ დაინტერესება გავახვიოთ ფონს გამოხმა. ეს მნიშვნელოვანი არის ძალიან, რას ნახავენ და რა შეთავაზებული წავლენ შემდგომში იქით. შემდგომ თვითონ შედარებას გააკეთებენ და დარწმუნებულება რომ ეს ყველაფერი იქონიებს გავლენას შემდგომში გარკვეულ, ანუ ერთ წინ გადადგმულნა ბიჯი იქნება ასე თქო. გასაგებია და ბოლოს საუბრის ბოლოს ვკითხოთ, რა არის თქვენი როგორც სამოქალაქო აქტივისტის შემდეგი ნაბიჯები, ანუ რა ასაპირებთ, რა არის თქვენი შემდეგი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ამ სოფელს ან სხვა რეგიონს უკავშირდება? ძალიან დიდი მიზანი მაქვს, ეს არის საქმოქმედო ფონდის არსებობა სოფლებში, განსაკუთრებით უჭერს მოსახლეობას
მიუხედავად იმისა, რომ არის ბევრი პროგრამა ისეთი, რომელიც ამ კუთხით აკეთებს აქცენტს, ასეთი მოსახლეობის რაოდენობა არის საკმაოდ დიდი. Გვაქვს გეგმილი რამოდენიმე ქმედითი ღონისძიება, რომელიც იქნება ორიენტირებული გარკვეულ მატერიალურ რესურსის დაგროვებაზე და გვაქვს მიზნად, რომ რამოდენიმე ოჯახს მაინც ამ ფონდის მეშვეობით ცოტა ამბიციურად ჟღერს, მაგრამ აუშენოთ სახლი. ძალიან კარგი ინიციატივები გაქვთ, ძალიან კარგი აქტივიზმია, ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თქვენს აქტივობას თვალს, ასე რომ ჩვენი გადაცემის სახელით ჩვენ რამოდენიმე წიგს აუცილებლად თქვენს ბიბლიოთეკას ვაჩუქებთ. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ჯიქია, სამოქალაქო აქტივისტი იყო ჩვენი სტუმარი.